გამარჯობა, მეგობრებო. მინდა სასწრაფო წესი ჩაგიწეროთ ვიდეო ამ პრობლემებზე, რაც ახლა მასიურად ხდება ყველგან. Ძალიან გახშირებული წვიმების გამო, ნუ ყველგან არა, ვის სწორად უვლის ხეხილს და ვისაც სწორად აქვს დარგული, მასთან ეს არ ხდება. აი ჩემთანაც დგას გარგალი, რომელიც დაავადებულია კლასტეროსპოროზით. აი ესეთ ნახრეტებს როცა ნახავთ ფოტოზე, უმეტეს შემთხვევაში ეს არის კლასტეროსპოროზი. Da, savaraudod aris marto klasterosporozi roca aris ase tu ise khe gadarcheba khome ra tu zaan zaan ar ari chasuli pesvebamde da aris kide ert-erti sokovani daavadeba ris gamots sheleba ar khonde saertot klasterosporozi magram ese charbi tsvimianobebis shemdeg khe utseb daiqebs moqenas da 7-10 dgeshi khmeba khome ra ese marteba upro blebs magalitat cherams gargals ну гаргарიც იგივე ჭერამია ჩათვალე თქვენ ხო ჭერამზია ძირითადად დამყნობილი гаргари ეხა რა არის საჭირო პირველ რიგში როცა რგავთ ხო კარგი დრენაჟი აქ არა აქვს კარგი დრენაჟი იქედან ბეტონი აქვს წყალი მაგალითად აქ რაც ისხმება სულ აქ ჩერდება ცუდი აერაცია აქვს იქედან სახლია აქედან სახლია აქედან სახლია აგერ გვერდზე მსხალი აქ იქეთ გვერდზე ბალი აქვს ერთი სიტყვით აქ არის ქვემოთ აქვს ბროწეული და აქ არის ძალიან ცუდი აერაცია ანუ უნდა დარგოთ ისეთ ადგილზე, ბალიც, გარგარიც და ზოგადად ხეხილი, სადაც არის კარგი ვენტილაცია ჰაერის. თუ გაქვთ ხიხნარი და წყლის რანჟირება კარგად არ ხდება, უნდა ამაღლოთ. ამაღლებული კვალივით, ასე ვთქვათ, გააკეთოთ ქვემოთ. ღრმა ორმო არ მოიღოთ, ქვემოთ ჩაყაროთ ხრეში, მერე დააყაროთ მიწა და მერე დარგოთ ხე. რომ ზედმეტი წყალი ფესვებიდან გავიდეს ხოლმე. ეხა რა ხდება? ნერგების უმეტესობა 90% საქართველოსში არის დაავადებული რა უკვე. და არც ერთი ენერგეს თითქმის არ აქვს სტერილური კარგი ნერგები. ყველას მოყვება დაავადება. ხო და ამიტომ აპრიორი ეს დაავადება არის. როცა რგავთ, აუცილებელია რაღაც ბიოკატენა, აგროკატენათი ან ნებისმიერი ფუნგიციდით პირველი მორწყვა მოსარწყავ წყალში გაურიოთ ხოლმე ეს, რომ ფესვები გასუფთავდეს ასე ვთქვა სოკოვანი დაავადებებისგან და გარედან დაამუშავოთ 1%-იანით ან 2%-იანით გააჩნია რამსის ხვარის ღერი. ხო და ეხ განახებთ მეორე გარგარს განახებთ, რომელსაც ცოტა უფრო უკეთესი აერაცია აქვს, მაგრამ კარგად აქვს მანამდე სანამ გიყვებით. ერთი ამითი დაიცავთ ფესვებს, მეორე უნდა აკეთოთ ზამთრის დამუშავებები რა. ამაზე ცალკე დებს ვიდეო. ზამთრის ამომძირკვევი დამუშავება ქვია, მე მგონი თუ არ ვცდები. ხო და აუცილებლად ზამთარში მაღალი პროცენტული ფუნგიციდით, მაგრამ ზამთარში შაბიამანი ცუდად მუშაობს და ამიტომ რკინის ზაღაჯობია. გაურიეთ ხოლმე კარბამიდი, ნუ ერთი სიტყვით ვიდეო დებს ამაზე და მოიძიეთ რა. ეხლა როცა უკვე ეს არ გაგიკეთებიათ, არიცავ ცუდად არის რა. აი ამ შემთხვევაში რა გავაკეთოთ, როცა უცებ ხემ მოიწკინა და ხმება. თუ ფოთლებს მოწყენილი აქვს ძალიან, ხო დიდი ალბათობით მაინც გახმება 7-10 დღეში, იმიტომ რომ არის ქრონიკული ვერტიცილიოზი, რომელიც მთელი ხის განვითარების პერიოდში ნელ-ნელად შეიძლება იყოს განვითარებული და არის ხოლმე როცა უცებ მძაფრად ვითარდება ეს დაავადება და 7-10 დღეში ხეს კლავს. ეს ხდება მაშინ, როცა ფესვები საერთოდ უღებ ვეღარ სუნთქავს. სოკოვანი დაავადება მასიურად ტოქსინებით ბლოკავს, ასე ვთქვათ, ხის არხებს, ფესვის არხებს და ისეო ხე იწყებს გახმობას. ერთი ყველაზე ესეთი ეფექტური ვერტიცილიოზის კლასტეროსპოროზის უკვე როცა მიმდინარეობს მაგ დროს დასამუშავებლად წამალი არის რიდომირ გოლდი. ხო და შეგიძლიათ რიდომირ გოლდი ცადოთ, მაგრამ ეს რას გავს, იცი? აი ბალსაც გაჩვენებთ ახლა გადავალთ. ეგ გავს რას, რომ ადამიანს აქ კიბო მესამე სტადიაზე, მეოთხე სტადიაზე და ნუ ქიმიას როცა უკეთებთ, რამდენი პროცენტია გადარჩენის, ხო? ძალიან მცირე პროცენტი არის გადარჩენის. აი სადაც ის მხარე, რომელიც ჩახუთულია, სუმთლიანად დაავადებული არის რა. ეს კლასტეროსპოროზია ესე. ჯერ ყავისფერი წერტილები ვით აქვს, ყავისფერი წერტილი ბევრ სოკოვან დაავადებას აქვს, მაგრამ მერე ამ ყავისფერი წერტილების ადგილას ჩდება ნახრეტები. აი ეს არის კლასტეროსპოროზი, ჩახუტებული არიან ერთმანეთთან. ანუ რიდომირ გოლდით დაამუშავეთ დისტანცია, თუ მაგალითად ერთხელ დაამუშავეთ და ხე ისევ ცოცხალია, კიდე ერთ კვირაში ან 10 დღეში გაუმეორეთ ხოლმე და აი რამდენი ტოტები გაუხმან და ჩამოვაჭერთ და შეიძლება უშველოს. ეს არ არის გარანტია იმისი, რომ უშველის.
მაგრამ შეიძლება უშუალოს. ზოგადად ჯობია პროფილაქტიკა, ვიდრე მე ეომო ამ დაავადებას. და პროფილაქტიკაზე უკვე გითხარით. კარგად დრენაჟირებადი ადგილი, კარგი აერაცია, ფესვების გაწმენდა დაავადებებისგან დარგვის დროს და ზამთრის დამუშავებები რა. ეს არის და ეს კი ძალიან სავალალო არის მთელ საქართველოში ხა ეს პრობლემაა, მასიურად ხმება ჭერმები და გარგლები და ძალიან ცუდი, ესე ჩემი ძალიან კარგი გარგარია და თუ მექნად რომ ამაშენს მოუტან რიდომილ გოლს და იქნება თვითონ მოასწროს მის ხმა, მე სახში ვარ ხოლმე 10-15 წუთი, ეხა მოვედი ვიბანავებ, წავალ ისევ გავიქცევი და ვარ ძირითადად რეგიონებში სამწუხაროდ ვერ ვასწრებ აქ, ვერაფერს გაკეთებს, ვერც აქ და ვერც ჩემთან. ეს იყო მეგობრებო რაც მინდოდა მეთქვა, რა ვიცი, ცადეთ ვისაც უკვე ესეთი პრობლემები გაქვთ, უკვე უამრავი პოსტი დაიდო ამის თაობაზე და იქნებ უშუალოს. მაგრამ მიეჩვია წინასწარ იმას შეეგუეთ, რომ თუ ფოთლები მოწყენილია უკვე 99% 7-10 დღეში ხე იწყებს ნელ-ნელა ხმობას. შეიძლება რაღაცა გადაჭრათ და ქვემოდან გადარჩეს მერე ზოგიერთი ტოტები და აი ეს ტოტები მერე გაახაროთ. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხე მთლიანად ხმება ხოლმე ვერტიცილური ხმობის დროს, ვერტიცილიოზის დროს. და ამას ნუ კლასტეროსპოროზი ყველა კურკოვანს აქვს თითქმის საქართველოში. კარგად იყავით მეგობრებო, აბა, ყველას გისურვებთ, წარმატებებს.